მართლმადიდებლური ეკლესია ხო სამოციქულო ეკლესიას მიყვება? მოდი შევამოწმოთ. ავიღე 7 დეტალი, წინასწარ არ აქვს ჩამოწერილი 7 დეტალი, რასაც ჩვენ როგორც მართლმადიდებლური ეკლესია, არა მარტო მართლმადიდებლური, არამედ რაც კი ქრისტიანული რელიგიები არსებობს და ისინი ათასობითაა თავისი სექტებიანად. ყველა აღიარებს აი ამ 7 დეტალს. ყველასთვის ნაცნობი 7 დეტალი, ამიტომ ავიღე. და ალბათ ხსენიათ ესეთი გამონათქვამი, ხშირად ხმარობენ ხოლმე, რომ ეშმაკი დეტალებშია. რატო ხმარობენ ხოლმე აი ამ გამონათქვამს, რომ ეშმაკი დეტალებშია? იმიტომ რომ თუ ერთი პატარა დეტალი არასწორად გაიგო ვინმე, ეშმაკსაც ეს უნდა ერთი პატარა დეტალში მოქცეს. სხვაობა რომ მე მოხდება დიდი დაშორება უფლის გზისაგან. აი მაგალითისთვის კი გეტყვით ასეთ რაღაცას, ზღვაოსნობის დროს გემებზე, ან თუნდაც თვითმფრინავში ეკიპაჟი კარგად ვიციან ყველამ რომ თუ კი 1 მილიმეტრიც შეეშლებათ კურსიდან გადახვევა მოხდება, 1 მილიმეტრითაც კი. ის იმ წუთას შეიძლება 1 მილიმეტრი არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ გარკვეული დროის და მანძილის გასვლის შემდეგ ეს უკვე ძალიან დიდი კილომეტრებით დაშორება იქნება დანიშნულების ადგილიდან. აი ზუსტად ესეთი მნიშვნელობა აქვს იმ დეტალებს, რომელსაც არც მართლმადიდებლები და არც სხვა ეგრეთ წოდებული ქრისტიანული რელიგიები თუ სექტები არ აქცევენ ყურადღებას. ზუსტად ეს 7 დეტალი შევარჩიე. და საერთოდ როგორც უკვე თქვით, აი საუკუნეებია მართლმადიდებლობა მოდის აი ამ დეტალებიდან გადაუხვია სამოციქულო ეკლესიას და წარმოიდგინეთ რამხელა დაშორება აქვთ ახლა მათ უფლის გზისაგან. მოდი თითოეულზე ვიმსჯელოთ. პირველი ავიღოთ სასწაულებს იესოს მიაწერენ. რა თქმა უნდა, ყველასთვის ცნობილია, ყველა ქრისტიანული რელიგიებისთვის, რომ იესო სასწაულებს ახდენდა. მაგრამ დააკვირდით ამ მთავარ კითხვას. იესო თვითონ ახდენდა მარტო დამოუკიდებლად სასწაულებს თუ ვინმე ეხმარებოდა ამაში. აი ზუსტად ამას წერს სამოციქულო ეკლესია. მოდი დაგიწერთ აი ამ ბიბლიურ მონაკვეთს. მოციქულთა საქმეები. ეს არის რიგით მეხუთე წიგნი ახალ აღთქმაში, ვისაც ცალკე ახალი აღთქმები გაქვთ, 4 სახარების მერია. მოციქულთა საქმეების მეათე თავის 28 მუხლი. გასულ ვიდეოში ვისაუბრეთ როგორ უნდა მოძებნოთ ესენი. სარჩევში შეგიძლიათ ნახოთ თუ მთლიანი ბიბლია გაქვთ, მოციქულთა საქმეები, მერე იმ გვერდზე გადაშალოთ, ნახოთ მეათე თავი და მეათე თავის 28 მუხლი. ძირითადად 3 დეტალი შევარჩიე სწორედ აი ამ თავიდან, აი მოციქულთა საქმეების წიგნიდან. ეხლა რაზე აქვს საუბარი მეათე თავის 28 მუხლში? ის რომ ყველა ქრისტიანული რელიგია აღიარებს რომ იესოს სასწაულებს ახდენდა, ამაზე არავინ არ ვდაობთ. მაგრამ მოციქულები გვაწვდიან მნიშვნელოვან დეტალს. იესო ქრისტეს ვინ ეხმარებოდა სასწაულების მოხდენაში და რითი ეხმარებოდა? სწორედ ამას ამბობენ მოციქულთა საქმეების მეათე თავის 28 თავში. ეხლა მართლმადიდებლები ამ დეტალს არ წაიკითხეს, თუ წაიკითხეს და გამორჩათ, ან ვერ გამოიტანეს აზრი, ან უფრო მესამე რაც ყველაზე ცუდი ვარიანტი შეიძლება იყოს, რომ წაიკითხეს, გაიგეს კიდეც, მაგრამ ძალად აიგნორებენ და უპირისპირდებენ, ეს უკვე წმინდა სულის გმობაა, როცა რაღაცას კითხულობ, რომელიც გასაგებად იკითხება წმინდა წერილში. შენ იმას ძალით აიგნორებ, უპირისპირდები და იმის საწინააღმდეგოდ აზრს ავცელებ. ეს არის წმინდა სულის გმობა და წმინდა სულის გმობელებს არასოდეს არ მიეტევებათ. ამაზე სხვა დრო შეგვიძლია დეტალურად ვისაუბროთ. მაგრამ თუ ნახავთ მოციქულთა საქმეების მეათე თავის 28 მუხლს, აქ პირდაპირ წერენ სამოციქულო ეკლესია ამბობს, ვინ ეხმარებოდა იესო ქრისტეს სასწაულებში და რითი. ნახოთ შემდეგი. იესო ჯვარზე გააკრეს, ამას ჯვარს აცვეს, ამას ამბობს თითქმის ყველა ქრისტიანული რელიგია თუ სექტა. მაგრამ დავაკვირდეთ, სიტყვა ჯვარცმა ნიშნავს ტანჯვასა და წამებას. აი მაგალითისთვის ავიღოთ ჯვარცმული საქართველო, ალბათ ხსმენია ხო? რა იგულისხმება, ჯვარზეა გაკრული თუ ტანჯი და ნაწამები, ან შობელს რო უთქვას მაგალითად თავისი შვილისთვის, კარგი შვილო რა ჯვარს მაცვიო. აქაც იგივე ტანჯვასა და იგულისხმება. მაგრამ ამას სადაო არ არის რომ იესო აწამეს ჯვარცმას ეს იგულისხმება, მაგრამ როგორ აღასრულეს სასიკვდილო განაჩენი იესოს შემთხვევაში. ამას დეტალურად აღწერს სამოციქულო ეკლესია. ეს არის იგივე მოციქულთა საქმეების მეათე თავის მომდევნო 29 მუხლი. აქ მოციქულები საუბრობენ როგორც თვითმხილველები, ხდებით? მაგ მონაკვეთში ამას უსაუბრობენ თვითონ მოციქულები, რომ ჩვენ ვართო მოწმენი იმისა, თუ როგორ მოკლეს იესო ქრისტე. და მოდი წაიკითხეთ თქვენ, მე რატო არ ვკითხულობ, ახლა მე შევიძლია გადავშალო ბიბლია და მე თვითონ წაიკითხოთ, მაგრამ მე იტყვით, რომ აი გიორგიმ თავისი აზრი მოგვახვია თავს.
ამას იტყვით, ან მაგალითად გიორგის სხვა თარგმანი ჰქონდა ბიბლიისა. ამიტომ გაძლევთ ყველა საშუალებას, შესაძლებლობას თქვენი საკუთარი ბიბლიები, თქვენი საკუთარი ახალი აღთქმები გადმოიღეთ, მოძებნეთ მოციქულთა საქმეები, მიათე თავი, 39 მუხლი, მათ თვითონ გეუბნებიან მოციქულები, ვისაც მიეცათ კურთხევა უფლისაგან, რომ დაეწერათ ეს ამ ფაქტის შესახებ, რათა მთელ კაცობრიობას გაეგო. წმინდა სულით მათ დაწერეს ეს დეტალი, თუ როგორ მოიყვანეს იესო ქრისტეს სასიკვდილო განაჩენის სისწრაფეში. აი სწორედ აქ წერია. გადავიდეთ შემდეგზე. იესო აღდგა. ამას რა თქმა უნდა, კვლავაც ყველა ქრისტიანული რელიგია თუ სექტა თუ ყველა ეძახის, რომ იესო ქრისტე ნამდვილად აღდგა. მაგრამ კვლავ დამატებით კითხვას დავსვა. როგორ აღდგა იესო ქრისტე? თვითონ აღდგა? თუ ვინმე აღადგინა იგი? ეს არის დამატებითი კითხვა. მოდით კვლავაც მოციქულთა საქმეების, კვლავაც მეათე თავის მე-40 მუხლი ნახეთ. აქ თავად მოციქულები გვეუბნებიან როგორც მოწმენი ამ ფაქტისა, თუ ვინ აღადგინა იესო ქრისტე, რომ იესო ქრისტე თავის არ აღდგა. და შეგიძლიათ ეს დეტალი თქვენს ახალ აღთქმაში ნახოთ. მაგიტო არ ვკითხულობ მე ამას, რომ თქვენ თვითონ მოგეცეთ ეს შესაძლებლობა, როგორც საშინაო დავალება ისე გქონდეთ, რომ პირადად მოძებნოთ, რომ პირადად მიიღოთ დამოძღვრა სამოციქულო ეკლესიისაგან. შემდეგი ავიღოთ მაგალითად იესო ამაღლდა და რა მდგომარეობა დაიკავა ზეცაში. არის ესეთი დეტალიც. რა თქმა უნდა იესო ამაღლდა, მაგრამ დავაკვირდეთ კვლავ იგივე კითხვა. იესო თავისით ამაღლდა, თუ ვინმე აღამაღლა იგი და რა მდგომარეობა მისცა მერე მას ზეცაში ამაღლების შემდგომ. ამას უკვე იგივე მოციქულთა საქმეებში, ოღონდ ამჯერად მოციქულთა საქმეების მეხუთე თავი ნახეთ, მეხუთე თავში 29 29 31 მუხლები. აი ეს 29 მუხლი რითი არის საინტერესო? ეს მინდა გითხრათ. აქ 29 მუხლში პეტრე მოციქული ამბობს, თავად პეტრე მოციქული ამბობს მნიშვნელოვან დეტალს და მარტო პეტრე არა, აქ წერა როგორც პეტრე ისე სხვა მოციქულები ამბობენ. იესო ქრისტე ვინა ამაღლა ზევით და რა მდგომარეობა მიანიჭა მას, როცა ზევით აამაღლა. ამას უსვამენ სამოციქულო ეკლესია, ამას უსვამს, რაზეც მართლმადიდებლური ეკლესია, ისევე როგორც სხვა ეგრეთ წოდებული ქრისტიანული რელიგიები თუ სექტები, დუმა, იმიტომ რომ ამ დეტალს ან არ აქცევენ ყურადღებას, ან არ უნდათ რომ ამ დეტალს მიაქცევენ ყურადღება, რაც უფრო ცუდი იქნება მათთვის, თუ წმინდა სულით გაკეთებულ ამ ჩანაწერებს გმობენ. მოგეთ, აქ საუბრობს როგორც პეტრე, თან დააკვირდით, რატომ მოიყვანა ახლა მე პეტრეს ეს ნიმუშად რატომ მოვყავ და რატომ ვახსენებ ამას. იმიტომ რომ თვითონ მართლმადიდებლური ეკლესია ხშირად ამბობს ხოლმე ამას, რომ იესომ პეტრეს უთხრაო, შენ ხარ კლდე და შენზე დავაფუძნებო ღვთის ეკლესიას. დიახ ბატონებო, პეტრეზე თუ დააფუძნა ღვთის ეკლესია, მართლმადიდებლური ეკლესია არ უსმენს პეტრეს. პეტრეს რო უსმენდეს, მაშინ აი ამ მონაკვეთს კარგად გამოიკვლევდნენ, სადაც პეტრე საუბრობს და სხვა მოციქულების თუ ვინა ამაღლა იესო და რა მდგომარეობა დაიკავა იესომ ზეცაში. ჩვენ ვიცით, რომ ყველა სახელმწიფოში მეფე როდესაც ზის ტახტზე, მეფეს მარჯვნივ ყოველთვის ედგა, ან მეფის მარჯვნივ ყოველთვის იჯდა პირი, რომელიც იყო მეფის მარჯვენა ხელი, ანუ სამეფოში ითვლებოდა მეორე კაცად, ასეთი პირი, ვინც მეფეს ეჯდა ხოლმე გვერდით, ან ედგა ხოლმე გვერდით. მსგავსად ამისა თქვენ ნახავთ იესომ რა მდგომარეობა დაიკავა ზეცაში ამაღლების შემდეგ. ღმერთად დაჯდა, თუ ღმერთის მარჯვნივ დაჯდა. მოდით ნახეთ ეს დეტალი და მიაქციეთ ამას ყურადღება და რა ხან პეტრეზე ვსაუბრობ, რომელსაც არ უსმენს დღეს მართლმადიდებლური ეკლესია და არა მარტო მართლმადიდებლური და აიგნორებენ პეტრეს ამ ნათქვამებს, კიდე მოვიყვანოთ პეტრედან ერთი წერილი. მაგალითად, გამოსასყიდისათვის დიდებას ვის მიაგებენ? გამოსასყიდისათვის, ნახეთ, პეტრე ვის მიაგებდა თვითონ დიდებას. პეტრეს ორი წერილია ახალ აღთქმაში. ნახეთ, პირველი წერილი არ შეგეშალოთ, სარჩევში რომ მოძებნეთ, პირველი, ანუ პეტრეს პირველი წერილი, პირველივე თავი, იქვე შორს არ უნდა წასვლა, პირველივე თავის მესამე მუხლი. პირველი წერილი, პირველივე თავის მესამე მუხლი და 21 მუხლი, ამ პირველივე თავში. აქ პეტრე საუბრობს, პეტრე განადიდებს იმას, ვინც აი ეს გამოსასყიდისათვის მადლობას ვის უხდის, ამას გაიგეთ მოკლედ, პეტრე თავად სამებას უხდის მადლობას, იესო ქრისტეს თუ ვის უხდის პეტრეს მადლობას. და ამით მიხვდებით, რომ პეტრეს არ უსმენს მართლმადიდებლური ეკლესია, ღვთის ეკლესიას, სამოციქულო ეკლესიას არ უსმენს არც მართლმადიდებლური და არც სხვა დანარჩენი ქრისტიანული რელიგიები. რაც შეეხება იგივე სამებასა და იესოს
ადიდებს ჩვენ ვიცით მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც სამებას, ისე იესოს და ისე სხვა რელიგიები განადიდებენ ეგრეთ წოდებულ წმინდა სამებას. ვის განადიდებდა 60 ქულო ეკლესია იგივე ღონისძიებისთვის? იგივე ესეთი წერილი არის, ნახეთ. კოლოსელთა წერილი. არის ახალ აღთქმაში, სარჩევში მოძებნეთ, ნახეთ მერე პირველივე თავი და ამ პირველ თავში მესამე მუხლი. შეგიძლიათ წაიკითხოთ. კოლოსელების პირველი თავის მესამე მუხლი. ასევე აქვე შეგიძლიათ პირველივე თავში ნახოთ მე-12, მე-13, მე-14 მუხლები, სადაც თქვენ ნახავთ თუ 60 ქულო ეკლესია აი ამ ღონისძიებისათვის, რომელსაც ქვია იესოს მიერ გაღებული განოსასყიდი, რაც მან მთელი კაცობრიობისთვის გაიღო, ვის უხდის 60 ქულო ეკლესია მადლობას, ვის განადიდებს აი ამ ღონისძიების გამო. და აქვე ასევე შეგიძლიათ ნახოთ ახალ აღთქმაში ესეც ეფესოელთა წერილი, პირველივე თავი ისიც, მესამე მუხლი. მიაქციეთ ყურადღება დეტალებს. პეტრეს წერილის პირველი 3, კოლოსელების პირველი თავის 3, ეფესოელების პირველი თავის 3. იცით რას ნიშნავს ეს, როცა პირველი თავები ამ წერილების და მესამე მუხლები იწყება სწორედ იმ პიროვნების განდიდებით და თაყვანისცემით, ვისაც განადიდებდა 60 ქულო ეკლესია. ანუ წერილს რო წერდნენ მოციქულები, როგორც პეტრეს მიერ კოლოსელებისა, ეფესოელებისა და აგზავნდნენ ამ წერილებს მსოფლიოს მასშტაბით ქრისტიანებთან. აქ აჩვენებდნენ წერილისვე დასაწყისში, თუ ვის განადიდებდნენ ისინი, როგორც პირველი თავის მესამე მუხლში პეტრეს წერილში, როგორც კოლოსელების პირველი 3-ში, როგორც ეფესოელების პირველი 3-ში და ასევე შეგიძლიათ ნახოთ კორინთელების მეორე წერილის პირველი 3-ში ციტაც იგივე ხდება. და დავაკვირდეთ ასევე ეფესოელების ამ წერილს რომ ნახავთ მე-5 თავის მე-20 მუხლიც წაიკითხეთ, იქაც კარგად არის ეს დეტალები ნაჩვენები. თუ ვის განადიდებდა 60 ქულო ეკლესია. მოდით ახლა მე აი ამას წავშლი, აქ მინდა ერთი მთავარი დავწერო კიდევ ერთი საბოლოოდ. მთავარი მაინც ის არის, ჩვენ ქრისტიანები ყოველთვის უსმენთ იესო ქრისტეს, ჩვენს მოძღვარს და ჩვენს წინამძღოლს. ვის თაყვანისცემას გვასწავლის იესო ქრისტე, ჩვენი მოძღვარი და წინამძღოლი. ეს უნდა ნახოთ. იოანეს სახარება, ეს არის თაყვანისცემის კონტექსტი. იოანეს სახარება, მე-4 თავი, 22, 23, 24 მუხლები. სხვაგან იესოს არსად არ უთქვამს, რომ ან მისთვის უნდა ეცათ თაყვანი, ან მისი მამისათვის, მისი წმინდა სამებისათვის ერთდროულად უნდა ეცათ თაყვანი, არამედ მან გამოყო იესომ თავისი მამა, ვისთვისაც უნდა ეცა ყველას თაყვანი და როგორ უნდა ეცათ მამისთვის თაყვანი. ესეც წერია აგერ 23-24 მუხლებში. გამოიკვლიეთ თქვენი საკუთარი წიგნები, სახარებები, 60 ქულო წერილები, რომ იცოდეთ მოციქულები ვის სცემდნენ თაყვანს და ვის განადიდებდნენ. რაც შეეხება თვითონ იესოს თაყვანისცემას, აქვე იოანეს სახარებაში ნახეთ, მე-5 თავის 51 მუხლი და მე-8 თავის 50 მუხლები. აქვე იოანეს სახარებაში ეს აზრები. იესო არ იღებს არავისგან თაყვანისცემას და დიდებას. კი ბატონო, იესოსთან მიდიოდნენ იქ მოგვები, ქალები, რომელმაც იხილეს კვეთადობის შემდეგ და თაყვანს კი სცემდნენ, იქ არის ნახსენები ესეთი სიტყვები. ეს არის პატივისცემის მოკრძალებული ფორმა და არა განდიდება მისი. ამგვარი განდიდება არ არის იქ მოხსენებული, იქ არის უბრალოდ როგორც ნებისმიერი მაგალითად პატივდებულ პირს მიაგებენ ხოლმე გარკვეულ პატივს, ხომ დაბლად თაყვანისცემაა ეს. და არა ის თაყვანისცემა, რომელსაც აქ იესო გვასწავლის. ჩვენი ქრისტიანები მხოლოდ იესოს უსმენთ. იესო კი გვასწავლის 4:22-23-ში ვის ვცეთ თაყვანი და როგორ. ამავე დროს გვიკრძალავს, რომ მას არ ვცეთ თაყვანი. იოანეს სახარება მე-5 თავის 41-50. ყველა ბიბლიის გულწრფელ კვლევარს გისურვებთ წარმატებას და გისურვებთ, რომ შედგეთ ჭეშმარიტ ქრისტიანებად.